როგორ გეები მახეში მერიკო ბეგო? როგორ გამავით მახეში, ჰა? გაბმულ ხარ ჩიტო მახეში, გაჩერდი ნუღარ ფრთხილ. თქვენ გიყიდნიათ ჩვენგან ატამი ბაზარში გაიგე? ხო. გადაგიღიათ სურათი. ხო. მერე საწყალმა შმაგიამ მაჩვენა, მერიკო აიო მოდიო სურათში ხარო. საიდან ბიჭო როგორ მე ხო არ ვიცოდი არაფერი და ესე ზურამაო ატამი იყიდა თქვენგანაო და გადაგიღოთო. ე გადაღება ეხლა ნახე სულ ქვეყანამ უნდა გაგიცნოს. სულ შენზე და შენს ჯონჯოლზე უნდა ილაპარაკონ. ვაშე შემოგე. ჯონჯოლის კრეფასაც მოუსწარით ლამის ყანაში. წესით დაგვიანებული უნდა იყოს, უკვე ჩადებული უნდა იყოსო, ამბობენ, მაგრამ მაინც უნდა გავაკეთო. მაგრამ ამინდი არ იყო, დღეს გამოვიდა ამინდიო. კი, დღეს ნახე როგორებია შეხედე ერთი ამას. ხუთშაბათამდე არისო. რა მის სილამაზეა შეხედე. მე არასდროს არ მომიკრეფია, ძალიან კაი საკრეფი ყოფილა. გენაცვალე. ვინ შენად არ მოგიკრეფნია? ჰა? ვინ შენად არ მოგიკრეფნია და არ მომიკრეფნია. სად უნდა მომეკრიფა? გურიაში ჯონჯოლი არ ვიცით და. არა, არა. თბილისში სამი ძირი მაქვს მოსაკრეფად მენანება, ლამაზია და უყურებ. ეს ლამისი მჟავე რა გამოვა? მე მგონი ცოტა გაშლილია, კოკრები არ ჯობია? ნინოს ვაჩვენებ მერე, ნინოს. ბებო. გაშლილია დაგვიანდა შვილო, თოვლი იყო, თოვლი. თოვლი იყო. მე მგონი თქვენ იზარმაცეთ. არ ვიზარმაცე. როგორ არ იზარმაცე, გაშლილია უკვე. ამინდი არ იყო ბიჭო. ამინდი თუ არ იყო, როგორ გაიშალა? გაიშალა და. მე მგონი ცოტა ზარმაცი ხარ თქვენ და გვატყუებ. მაგარი, ოი, ოი, ოი. ნინო მიცის რა ვარ, არა ნინო? კი, კი, ნამდვილად. ზურიკო, შენ არ თქვი თუ დღის ხანგრძლივობაზეა დამოკიდებული. იცი კაცო რა ვაშა ვა მინდა რომ რამე ვათქმევინო. მინდა რომ ალაპარაკოს. მინდა რომ რაღაცები თქვას. დამღალა, ლაპარაკით დამღალა, რომელიც რომ ლაპარაკი ბევრი არ ვიცი. ოჰოჰო, დაგიჯერეთ. ნახე რა კაი ყვავილია, აჰა. აი. დაუგვიანდა ნინო უკვე. დაუგვიანდა. ხო ცოტა უფრო კოკრები უნდა იყვეს, არა? კი, კი, ეს უკვე ძალიან გაიშალა, მაგრამ არა უშავ რა კაცო გამოვა. გამოვა. სიყვარულით გათხოვდი? არა. გარიგებითა. გარიგებით. რამდენი ხანი იცნობდი შენ საქვროს? არც ერთი დღე. რას ამბობ? მაშინ ხო ეგე იყო, შვილო, ეხლა რო ტელეფონებით იცნობენ და ისაქნიან, მაგრამ გითხრეს უნდა გაყვეოდე, შენც ადექი და გაყევი, ხო? და მამაჩემს და ღვინო უყვარდა ხოლმე და ამათ ხო ვენახი ქონდა. რო გაიგო რო ლამისწყანელია და ღვინო ბევრი აქვს, არა უნდა გაეყვე. ისე ახალგორიდან ლამისწყანაში გამოთხოვა, კაი ამბავი იყო, არა? არა, არა, იქა ჯობდა შვილო, იქა. რას ამბობ? აქ ბევრი საქმეა ძალიან, კაცო, საქმის გამო ხო? ოჰ, ბევრი, გენა. ისე რა ლამაზი ყვავილი აქვს ჯონჯოლს. კი, აბა დაინახე, ჰა. ეხლა ჩვენ შენ დღეს მოგაცდინეთ, მაგრამ დღესაც მაინც ჩახვალ ხო იმ ქსნის ნაპირზე? უნდა წავიდე შვილო, ხმა. ქსანზე გაქვთ ხო ვენახებიც? აი ჩამოვალთ რთველში და დაგაკრეფინებ. კი ჯონჯელს კრეფასაც მოუსწარით. აჰა. ჩემო საყვარელო. აა ჩემო ბატონო. აი ეგრეა. ამას ეხლა ნელ-ნელა არ ყოფილა ძნელი საკრეფი, კარგი ყუნწები აქვს და ადვილად იკრიფება. აი ეგრეა ჩემო ზურა. გენაცვალეთ თქვენ. აი ესე უცებ გესტუმრეთ ხო? ავი თქვენ შემოგევლეთ. ის მომღერალი ბიჭი რატო არ წამაიყვანე მომღერალი? ეხლა სამღელად გცალია ამდენი ჯონჯოლი გაქვს მოსაკრეფი. ვიმღერებდი. იცი განა? იცი სიმღერა? აბა, რაღა არ ვიცი შენ მე გათქვი ისინი. აჰა, გენაცვალე. აი რო ნახე რა მისი ლამაზი. რა ლამაზი ყვავილები აქვს, გიждები.